საქართველოში ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის დელეგაციის ვიზიტი გრძელდება. თბილისში გამართული შეხვედრების შემდეგ ნაციონალურ მოძრაობაში ამბობენ, რომ პასეს შეფასება კრიტიკული იქნება. ამის მიზეზი მათი თქმით ქვეყანაში არსებული რეპრესიებია. საპარლამენტო უმრავლესობაში კი ამბობენ, რომ შეხვედრებზე ქვეყანაში მიმდინარე პროცესები განიხილეს, მათ შორის არჩევნები და საკონსტიტუციო სარჩელი. მართველი გუნდი იმედოვნებს, რომ დოკუმენტში ქართული ოცნების მოსაზრებებიც აისახება. შეგახსენებთ, ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის დელეგაციამ 2 დღის განმავლობაში თბილისში შეხვედრები გამართა. ვიზიტის მიზანი ქვეყანაში შექმნილ ვითარებაზე და მიმდინარე მოვლენებზე ინფორმაციის მიღება და შესაბამისი ანგარიშის მომზადება. გავრცელებული ინფორმაციით, დელეგაციის წევრები დღეს სავარაუდოდ დაკავებულ ოპოზიციონერ პოლიტიკოსებსა და ჟურნალისტ მზია ამაღლობელს შეხვდებიან. ზოგადად გარკვეული მნიშვნელოვანი ყველა ტიპის ჩართულობა ევროპელი პარტნიორების ყველა ინსტიტუციის, მათ შორის ესეთი მნიშვნელოვანი ინსტიტუციის საქართველოში მიმდინარე პროცესებში საქართველოს დასავლეთის ნაწილად უნდა დარჩეს ყველა შემთხვევაში და ამისთვის აუცილებელია რომ არ გავწყვიტოთ ყველა ის ზაფი, რომელიც არსებობს დასავლეთსა და საქართველოს შორის. რაც შეეხება დოკუმენტს, ყველა დოკუმენტი, ყველა რეზოლუცია, რომელიც ბოლო თვეების მანძილზე ვიხილეთ, ასახავს ერთს, რომ ივანიშვილი რეპრესიების გზით, რეპრესიული კანონმდებლობის გზით ქვეყანაში ავტორიტარიზმს ოფიციალურად აფორმებს. მე ვცდილობ, რომ ყველასთან მივიტანო ქართველი ხალხის სათქმელი. თქვენ ახსენეთ და ამ მეორე საკითხი ესეც არის, კანონმდებლობას რა თქმა უნდა ეხებოდა ჩვენი საუბარი, მათ შორის კანონმდებლობას, რომელიც ხშირად არის საუბარი გამჭვირვალობა, უცხოური დაფინანსების გამჭვირვალობასთან დაკავშირებით სხვადასხვა კანონებში შეტანილი ცვლილებებს. დიდარმა გარედან დაქირავებულმა NGO-ებმა მიმართეს საკონსტიტუციო სასამართლოსაც ამ მოთხოვნით, რომ შეეჩერებინა, გამოიყენებინა დროებით ღონისძიება და შეეჩერებინა კანონის მოქმედება. ასევე მიმართეს სტრასბურგის სასამართლოს ამ მოთხოვნით, რომ გამოიყენებინა დროებით ღონისძიება და შეეჩერებინა ეს კანონი. ერთმაც და მეორემაც საკონსტიტუციო სასამართლომაც და სტრასბურგის სასამართლოც უარი თქვეს შეჩერებაზე. ამით მათ უთხრეს ყველას. NGO-ებსაც, ოპოზიციასაც, აქ ყოფ ელჩებსაც, პასეს დელეგაციასაც, პასეს მთლიანათაც, პასეს გენერალურ მდივანსაც, გენერალურ მდივნის მოადგილესაც და ყველას, ვინც იქ არის, ნება იბოძეთ, დაემორჩილეთ კანონს. დღეს პარლამენტის ხდომაზე 2026 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტს განიხილავენ. ფინანსურ დოკუმენტს სესიაზე ფინანსთა მინისტრი ლაშა ხუციშვილი წარადგენს. ბიუჯეტის საბოლოო ვერსიაში შენიშვნები აისახება, რომელსაც შესაბამის ორგანოს 2 კვირაში წარუდგენენ. დოკუმენტი 5%-იან ეკონომიკურ ზრდაზეა გათვლილი. ბიუჯეტის პროექტის მიხედვით პრიორიტეტად რჩება ეკონომიკა, ჯანდაცვა და სოციალური საკითხები. დაგეგმილია პენსიების ზრდა და საჯარო სექტორში ხელფასების მატება. 2026 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის საბოლოო ვერსიას პარლამენტი დეკემბერში დაამტკიცებს. იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა მეორე მოსმენით დაჩქარებული წესით განსახილულ კანონპროექტებზე იმსჭელა. კომიტეტმა კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის შესახებ ცვლილებები განიხილა. კერძოდ, საზოგადოებრივი მაუწყებლისა და საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს თანამშრომლებს მიეცემათ შესაძლებლობა განახორციელონ შეთავსებითი სამუშაო. რაც შეეხება რეპეტიტორებს, მათ კანონი არ გააკონტროლებთ. გარდა ამისა, ფიზიკური და კერძო სამართლის იურიდიული პირების მფლობელობაში არსებული მიწის ნაკვეთებზე საკუთრების უფლების აღიარების შესახებ კანონში ცვლილებებით კანონს ემატება გარდამავალი დებულება. ჩანაწერის თანახმად 2022 წლის 1 იანვრიდან 2026 წლის 1 იანვრამდე მიწის ნაკვეთებზე უფლებათა სისტემური რეგისტრაციის წესისა და საკადასტრო მონაცემების სრულყოფის შესახებ კანონით გათვალისწინებული რეგისტრაციისთვის დადგენილი წესით წარდგენილ განცხადებაზე თბილისის მუნიციპალიტეტის მერთან შექმნილ თვითნებურად დაკავებულ მიწაზე საკუთრების უფლების აღიარების კომისიაში მიმდინარე ადმინისტრაციული წარმოება, რომელიც არ უკავშირდება სისტემური რეგისტრაციის გეოგრაფიულ არეალში მდებარე მიწის ნაკვეთს, დასრულდება საკუთრების უფლების აღიარების საფასურის გადახდის გარეშე. 2022 წლის 1 იანვრამდე დადგენილი წესით. გარკვეულმა პირებმა არ გვირდება, რომ პირდაპირ ნაციონალურ მოძრაობასთან აფილირებულ პირებზე გვაქვს საუბარი. საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მიზნით ამავდროულად საზოგადოების გაღიზიანებისთვის განსაკუთრებით ძალიან პატივსაცემ პირთა წრეს გულისხმობ, რა თქმა უნდა, ადამიანებს, ესენი არიან პედაგოგები. პედაგოგების შეცდომაში შესაყვანად მათ ცდილობენ, რომ ინფორმაცია გაავრცელონ თითქოს რეპეტიტორულ საქმიანობას კანონი გრძალავს, ან რაიმე დამატებითი რეგულაცია არის შემოსული ამ საკითხთან დაკავშირებით. სალსახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ რეპეტიტორული საქმიანობა არ რეგულირდება საქართველოს კანონმდებლობით, შესაბამისად პედაგოგებს შეუძლიათ, რომ თამამად
მოამზადონ და თავიანთი ცოდნა გადასცენ ბავშვებს თუ არასრულწლოვანებს ნებისმიერ პირს. თურქეთის სამხედრო სატრანსპორტო თვითმფრინავი 130 აზერბაიჯანიდან თურქეთში დაბრუნებისას საქართველოს ტერიტორიაზე ჩამოვარდა. თურქეთის თავდაცვის სამინისტრომ დღეს ოფიციალურად დაადასტურა ბორტზე მყოფი 20-ვე სამხედრო მოსამსახურის დაღუპვა. გავრცელებული ინფორმაციით, თურქეთის სამხედრო სატრანსპორტო თვითმფრინავი 10 ნოემბერს დაეშვა აზერბაიჯანის ქალაქ განჯის აეროპორტში. ეკიპაჟს აეროპორტის ტერიტორია არ დაუტოვებია. თურქეთში გაფრენამდე კი უსაფრთხოების წესების დაცვით ჩატარდა შემოწმების პროცედურა, რაც აეროპორტის ვიდეო კამერებითაა დაფიქსირებული. სააგენტოს წყაროს თანახმად, თვითმფრინავის კატასტროფის მიზეზთა გამოძიება კონცენტრირებულია ორ შესაძლო ვერსიაზე, კერძოდ ხანგრძლივ ექსპლუატაციასთან დაკავშირებული ტექნიკური გაუმართავობა და კორპუსის შესაძლო კოროზია, რომელსაც მაღალი წნევის ზემოქმედებით შესაძლოა კონსტრუქციის დაშლა მოჰყოლოდა და ტვირთის არასწორად დამაგრება, რასაც ტურბულენტობის ან მკვეთრი მანევრის დროს შესაძლოა გამოეწვია ტვირთის გადაადგილება და სერიოზული შიდა დაზიანება. თვითმფრინავის ბორტზე 20 ადამიანი იმყოფებოდა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური აცხადებს, რომ ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე აღმოჩენილია საბრძოლო მასალა, კერძოდ ცეცხლსასროლი იარაღი, 5 მჭიდი, 161 ცალი ვაზნა, 3 ხელყუმბარა, სხვადასხვა სახის ასაფეთქებელი ნივთიერება, მათ შორის ტროტილი. მათი თქმით, მიღებული იქნა ოპერატიული ინფორმაცია იმის შესახებ, რომ დაჯგუფების კუთვნილი საბრძოლო მასალის ნაწილი მათი განეიტრალების შემდეგ წლების განმავლობაში ინახებოდა წყაროს მიერ მითითებულ ადგილას. სუსის განცხადებაში აღნიშნულია, რომ ჩატავევის დაჯგუფების წინააღმდეგ გამოძიება 2017 წელს დაიწყო. შეგახსენებთ, 2017 წლის 21-22 ნოემბერს დედაქალაქში გაბრიელ სალოსის გამზირზე ერთ-ერთ საცხოვრებელ კორპუსში სპეცოპერაცია ჩატარდა. ლიკვიდირებულ პირებს შორის იყო აჰმედ ჩატავევი. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ინფორმაციით, მან თავი აიფეთქა. ამავე ოპერაციის დროს მოკლეს კიდევ 2 ადამიანი. სუსის თანახმად, დანაშაულებრივი ჯგუფი, რომელშიც ისლამური სახელმწიფოს რიგებში გაწევრიანებული ამერიკის მიერ ტერორისტთა სიაში შეყვანილი ჩატაევი შედიოდა საქართველოსა და თურქეთში დიპლომატიურ მისიებზე თავდასხმას გეგმავდა. რაც შეეხება იმას, თუ რა გზით შემოვიდნენ ისინი საქართველოში, საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა გამოაცხადა, რომ ჩატაევმა და მისმა თანხმლებმა პირებმა თურქეთის მხრიდან საქართველოს საზღვრის კირნათი მარადიდის მწვანე ზოლი გადაკვეთეს.